მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ბიძინა ივანიშვილის ძვირი ან მუსიკალურ ნაკვესებს, ანუ ბიძკვესებს. შევეხები აქტუალურ თემას. კაცრად ურტყამთ დღისით მზისით, თვალს არ მოგიფარებიათ, შეაგდე მარშრუტკაში და მერე გაგიტყავებიათ. მთავარია კანონი. შევეხები მამუკა მდინარიძის Facebook გენერალს. ბიჭი გოგოს წერილს თუ სწერს, თუ დაადგა გოგოს თვალი, ასეთ საქმეებს მიხედავს Facebook-ის გენერალი. გენერალმა მუდა პატარა გოგონა, პატარა სტატუსი, პოსტების ზღვა, ვინც გინდა იყავი, არ გვაინტერესებს, ყველა პლატფორმაზე ჩაიგდე ხმა. გადავიდეთ შემდეგზე. დღისით უფროსად დაგნიშნე, ღამით მედალი დაგაკრეს, მე პირში თუ გაგიღიმე, სწორედ მან გითხრი სამარეს. ეს მაინც ჩვენ მას იცოდნენ, რომ და როგორ უნდა მოიცდნენ. ეს გადავიდეთ. ოპოზიციას მიუძღვნენ ეს სიმღერა. თუ გამარჯვება არის მიზანი, გამარჯვება გსურთ თან სარაკოდ, თავისუფლება ისე არ მოვა, ფასზე ადგილზე ვილაპარაკოთ. მოკლედ შეთავაზება გაკეთებულია, ახლა თავის საქმეს თვითონ იციან. კარგი, შემდეგ სიმღერა. რა წავიდე არაფერი მე არ დამიშავებია, ამ ქვეყნისგან ფულის შოვნა ჯერ არ დამიმთავრებია. ვერ გრძელდება ხალხო, ხალხო და რაღაცა ეს, მოკლედ თვითონ იციან ხალხმა თავის საქმე იცით თვითონ. კარგით. საარჩევნო თუ ჩვენს მხარეს ჩაგივლია, შემამჩნევ დიდ დაპირებებს ვაძლევ ყველას. ბაცა წინა იმერელი ბრძენკაცი ვარ, რუსეთში კი მეძახიან მახჩობელას. უცნაური ხალხი რატო შემარქვეს მე არ ვიცი, დღემდე არ ვიცი. კარგი, ჩვენი ჩარტები გრძელდება, არ ვჩერდებით ხალხო, ტემპს არ ვაგდებთ. ეს რა კარგი, რა უძირო და რა გამძლე გამოვდექ, სოლო ლაკში ავიშენე, ბაცა წინა სამოთხე, ზეთაბორზე ავიშენე, ბაცა წინა სამოთხე, აბას თუმანს ავიშენე, ბაცა წინა სამოთხე, ჭორვილაში ავიშენე, ბაცა წინა სამოთხე, უი, ციხისძირშიც ავიშენე, ბაცა წინა სამოთხე, თითქმის ყველგან ავიშენე, ბაცა წინა სამოთხე. ახლა კი ხალხს მიუძღვნი ამ სიმღერას, ხალხო, მიყვარხართ ხო იცით? ხალხს ჯერ საყდრისი მოსტაცე, მერე კი მთელი ქვეყანა ამ უბედურებს უნდოდათ, ნატოში მისი შეყვანა, მინდა ევროპა მიგვაგდოს, შიშველი დაგვრჩეს ნოშკები, ქვეყანას მინდა ჩავაცვა რუსული ბასანოჩკები. ახლა კი იმედს მინდა მივუძღვნა ერთი სიმღერა. ქვეყნად ერთი იმედია, ერთადერთი ცის ქვეშეთში, ბრიტანულმა დიპ სტეიტმა მოაყოლა სანქციებში, სხვაგან ასეთ არხს ვერ ნახავ, პროპაგანდის თანა აზიარს, გაგიправებს ნებისმიერ უსინდისო ადამიანს. მადლობთ. ახლა კი ისევ ხალხს მივუძღვნი. ისათვის ჩემ ჩარტებში ბოლო სიმღერას წარვადგენ და დროებით დაგემშვიდობებით. აბა წავიდა. ქვეყანაში შემოვიჭერ იმედით და დაპირებით, ხალხის გული დავიპყარი ანეკდოტზე გაცინებით. მაშინ მივხვდი ამ ხალხს სიბრძნე საერთოდ არ აბადია. ყველაფერი წავართვი და ყველაფერი მაპატია. ერთი წელი მაპატია, ორი წელი მაპატია, სამი წელი მაპატია. ოთხი წელი მაპატია, 10 წელი მაპატია, მეთოთხმეტედ მაპატია. ოღონდ ცოტა პური გქონდეთ, ოღონდ ცოტა გასართობი, ქვეყანაც რომ გადაბრუნდეს. სულ ყველაფერს მაპატიებს, ოღონდ ნაცი არ უხსენო, ოღონდ ნაცი არ დაბრუნდეს. ჰეი, ჩემს მშვიდობები. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.